Zogi gadahta, zogi xesamoi para. Da, ce mișuili argandreul a adgilida. Chelbi a uți evia da uț coaps. Ici am xomar unda mestrolovo. Da, susa da am momenti. Da, iți costrola. Da, esanceul e chelbi da tita vița ce da ce mișuș. Prametit list lașa rubașuls. Tot chmetit cu iacunda moxedrili. Ce mi vajim? Să străfă dacă mare vismancaniți, a luat numele primul clinicul salat în opoși, soțhale ego. Echime bizalis, cum ai smiu, hedavad, cețhul nostru, licirilove, visi, soțhale stanșe, utau sebe liag mocinda. Helon Nuri sunt cu aparat zemier tebidan, mețhle dres, lașa rubașului garda ițuala. Să ertu dana harjma bolum, turamet atas maram de miacția. Avali de usa odiroi o ce mișuri sfis, razgava că te me tam cilda. Sahlis lahat nacilis ca i doi mistui s roma, espuli romor meșem grovebina. Telma ubarma, tiskim telma ortaj alam gurci damitga. Pirovne baromel mat sulert, kevilan erta drubașule bisojax moraluri da materialuri ziani miakena. Mezoblat, schorebit, schrametit, lis, Ivane Giglemiani. Ubnis bicep smo uvidat čubi, am pirovne bastan, da im dros, ce mișuli, edicera i otura i oahmočta i. Ulelobam de ertitvit, adre Giglemian, schoada naša ulic konda čadenili. Purcela ziskuča ze kafe karavanši, gamis daradži sastikat sema, menedžer se mhari sareši dana čarta da, ahal ga zdao za putna djetli se bić se helis mamudrave veli kunti da uzija na jeserom, titkmis telic horeba invalidi gahada. Da, amsak me ze gadahli nikom da girao, da, jer ti tu izgamo su li oroca mešuli momik, la ukoje. Sasamartloze esakmeebi gaertianda da 2009 წლის 9 ივლისის განაჩენით ივანე გიგლემიანს ცეცხლსას როლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვისთვის, მისი ტარებისთვის, ხულიგნობისთვის და მკვლელობის მცდელობისთვის სასჯელის ზომად თავისუფლების აღკვეთა 26 წლითა და 6 თვით განესაზღვრა. Თუმცა გასულ წელს საპარლამენტო უმრავლესობის მიერ ერთხმად მიღებული ამნისტიის წყალობით გიგლემიას ნაკლებად მძიმე 4-ვე დანაშაული სრულად მოიხსნა, ხოლო მკვლელობის მცდელობისთვის მისჯილი 17 წელი გაუნახევრდა. Nandulat vervi picrebdi, rom iset mukoleus, rogorici Ivane Giglemiania, rom mat aset sasticat momikla, șuili, ai aset doneze și ehebodar rom, ozda eksiteli, da eksitue konda mișcili, da akedan turamet iteli, da titkumis eksitue, ciamuak o aminist ișe ședegat. Vidre amnistiis canon proiect, parlamenti Ken Sukrida, ertaderti adamiani vinc mașin ger kidev sakutar tanagundelebs, dazaralebulebis interesebis gatvalisinebas tkhovda Koba Davitashvili iqo, tumca darbaši mskhdoma umravlesobam kolegis argumentebi ar gaitvalisina. Ver daivitskhebs is adamiani romeli dazaralebulia im tkivils, rats mas miakhenes, visa chvili mouklez. Visați meugle meugles, te uareși rămâi amartes, tu îndată suvidresi cu dili. Eclesia s-a tăcut, aiem humanul organizația, scuela ze upro humanus, da bevrat upro humanus, vidre parlamentia, abs, upati e belit, s-o duve bici amonatuali. Arge tahme bit bat nu coba. Eclesia da misim, ținam zoli, mudmivat guela parakeboda, imat visat cela parakeboda are smoda. Cel mai sunt așa visminot, i havit gumot haleni, atim rebis mimat, arasod de sarga, ca nu ce viam, culeli, da, rahim shodan așa uli ce am deni. Kada ce mi are ragat pia caristre, da gamovi da fitoni se ca beselia, da misciul zgurci i hutem, da se crede to rogorum gapso, se crede to este ce misi sunt hliau, ce misiuli ți o ce misi sunt hle, tu ne mem guanevia. Ce mișuri da imi ca analize pentru el bova sari se bobicala. Da, italian, dar ce mi gasa ciri, ce mi hma mi va tu din uzaim. Ima Damiane, psuistui sa Giujuna mai sa de schmis mițu de nasurs, amnistii scanon proiectan, dacă au și revit trăsați igivi argumente biact, romle biți da ahloe biter tiți listin.
ამიტომ კონკრეტულ საქმესთან მიმართებით პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე არავინ იღებს. Ამ მინისტრია, რომელიც არ ეხება პიროვნულად კონკრეტულ შემთხვევებს, არამედ ეხება ზოგადად მუხლებს, უცილობლე უნდა მიგვეღო როგორც სამართლიანობის აღსრულების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი. Ამ მინისტრია ცალკეული საქმეების განხილვას არ ითვალისწინებს. Tumca pakti, romlis cinașet, sa zogadoeba aghmoșda, isarum. Zime muhlebit gasamartle buli pirebis umete sobas. Sa șeli matmir, chadenilim, zime da naklebat, zime da nașauli șekrebit condat mișcili. Amitom amnistii izgan sa bolodjamši. Sa șeșma da nașauebma uprometi sargebeli mires, vidret rilmani criminalisat viz gasamartle bulma pirebma. Გათავისუფლება ასეთ მძიმე მუხლების მქონე პატიმრების არ შეეხოთ, შეეხო მაქსიმუმ 1/4, ანუ თუ პირს ჰქონდა მისჯილი 26 წელი, მას მოაკლდებოდა მხოლოდ 6 წელი და ანუ 20 წელი უნდა ქონდეს დარჩენილი. Არა, ეს მე-4 გამომდინარე იქიდან, რომ მას შეკრებილი ჰქონდა ეს აჟელები და მის ქმერებში იყო ორი ნაკლებად მძიმე და ნაშაულის კატეგორიის მუხლი. Căzut iar acest nesul și dam în acel loc zimis, tlianat gata, tau și plăsa jelisa, dar nu vii să ați condam, mijili, i muhlebit, muhlebit, tlianat. Ivane Giglemiani s-a docat, iați ca depstrom, misi dați sus cu eșmu copii, piristuis, amnistit mirebuli, si că te adecvatoria, radgan sap robile și gata rebulma, otmat elma, Giglemiani și ceam teluba fundamentura ciarcheia. Mă ca ustor din nas fizicul a țihi, stau în șumul levida și s-a amistat, mi-a șemgom, mi-a dat heibar de nas, dar eu da, heljuhit. Სასამართლოს გადაწყვეტილებით ივანე გიგლემიანი საპატიმრო დაწესებულებას 2017 წლის 16 ნოემბერს დატოვებს. 18 წლის ლაშა რუბაშვილის დედა კი იმ ქვეყანაში, რომელშიც პოლიტიკოსები სამართლიანობის აღდგენის ლოზუნგით პოლიტიკურ ქულებს იწერენ, საკუთარ სამართალს ჯერ კიდევ ეძებს. მე არაფერი არ მეშველება, მე მთელი ჩემი ცხოვრება ჯოჯოხეთურად უნდა ვიცხოვრო, სანამ სული მიდგას პირში. ჩემ შულსაც არაფერი ეშველება, მაგრამ ის ისეთი სასტიკი პიროვნებაა, რომ მე არ მინდა, რომ ჩემნაირი დედები კიდე ბევრი იყოს.